მოგესალმებით, დღეს 28 იანვარია უყურებთ კურიერ საათზე, ახალ ამბებს მარიკა გოცირძე გაგაცნობთ. საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი ბუდაპეშტში გრძელდება. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დღეს უნგრეთის პრეზიდენტ შეხვდება. შალვა პაპუაშვილი პირისპირ და გაფართოებულ ფორმატებში უკვე შეხვდა კოლეგებს. მას ასევე უმასპინძლა საკუთარ რეზიდენციაში პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა, მეგობარი პარტნიორი და მხარდამჭერი ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. ასეთია ოფიციალური თბილისის პოლიტიკური პოზიცია ბუდაპეშტთან მიმართებაში. მიმდინარე შეხვედრებზე საუბრის მთავარი თემა ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაღრმავება და შეცვლილ გეოპოლიტიკურ ვითარებაში საქართველოსა და უნგრეთის როლია. ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს ჩვენი საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი ბუდაპეშტში. ჩვენ შეხვდით პარლამენტის თავმჯდომარეს, გაფორმდა ჩარჩო თანამშრომლობის ხელშეკრულება უნგრეთის პარლამენტთან. ჩვენ ისედაც აქტიურად თანამშრომლობთ პარლამენტთან და ეხლა კიდევ უფრო გაიზრდება ეს თანამშრომლობა. ძალიან ეფექტიანი და ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გაიმართა უნგრეთის პრემიერ-მინისტრთან ბატონ ვიქტორ ორბანთან. ჩვენ გავაკეთეთ ერთგვარი მიმოხილვა არსებული სიტუაციის მსოფლიოში. ყველა ხედავს და შეუიარაღებელი თვალით ჩანს, რომ შეიცვალა მიმდინარე სიტუაცია მსოფლიოში, ახალი დღის წესრიგი დგება. სრული პასუხისმგებლობით ვამბობთ, რომ საქართველოს ვერავინ ვერ შეაფერხებს ევროინტეგრაციის გზაზე. დროა ბრიუსელში ბიუროკრატებმა და სოროსის ქსელმა საქართველოს მთავრობაზე თავდასხმა შეწყვიტა. ამის შესახებ უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი სოციალურ ქსელში წერს. უნგრეთის პრემიერი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრას ეხმაურება და წერს, რომ შალვა პაპუაშვილს საკუთარი მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადა. შეუჩერდება თუ არა ქართული ოცნების დელეგაციას უფლებამოსილება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მმართველი გუნდის დელეგაციის უფლებამოსილების ცნობის საკითხი გასაჩივრდა, რაც იმას ნიშნავს, რომ მონიტორინგის კომიტეტს 24 საათიანი ვადა აქვს იმისთვის, რომ ანგარიში მოამზადოს და ის კენჭისყრაზე დააყენოს. ქართული დელეგაციისთვის უფლებამოსილების ცნობის საკითხი შვედმა დეპუტატმა ბორიანა ობერგმა დააყენა, რომელიც სააკაშვილის პარტნიორ პარტიას იპიპ-ს წარმოადგენს. მმართველი გუნდის წარმომადგენლები ხაზგასმით ამბობენ, რომ ქართველი ამომრჩევლის ინტერესების დაცვისთვის ყველაფერს აკეთებენ. პროცედურა აღიძრა, პროცედურა მიმდინარეობს. ჩვენ მოგვეცა ჩვენი პოზიციის გამოთქმის საშუალება, თუმცა როდესაც ქვეყნის ბედი წყდება, ალბათ რამდენიმე წუთში ეს არ უნდა წყდებოდეს და ამის შესახებ მე უკვე პლენარულ სხდომაზეც როცა მომეცა გამოსვლის საშუალება, გამოვთქვი წუხილი, რომ ნამდვილი დებატები უნდა იმართებოდეს, როდესაც ასეთი საკითხი წყდება და მით უმეტეს იმ ქვეყნის, რომლის 20% კვლავ ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ. შედგება კენჭისყრა და იქ გამოჩნდება გაიმარჯვებს ექსტრემისტი ქართული ოპოზიცია და ჩვენს დელეგაციას გაუშვებენ ამ კედლებიდან, თუ ეს არ მოხდება, ეს გადაწყდება 4 შაბათს. ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ჩვენი ამომრჩეველი, რომლისთვისაც ძვირფასია სამშობლო და მისი სტაბილურობა, ღირსეულად იყოს აქ წარმოდგენილი. ჩვენმა დელეგაციამ მაქსიმალურად ინფორმაცია მიაწოდა კოლეგებს, როგორც მონიტორინგის კომიტეტის ფარგლებში, ასევე დებატებში მივიღეთ მონაწილეობა და დელეგაციის ხელმძღვანელს ჰქონდა საშუალება სიტყვით მიემართა ასამბლეისთვის და დეტალურად ესაუბრა იმის თაობაზე, თუ რა კონკრეტული ფაქტები და გარემოებები არის იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნები ძალიან მაღალი სტანდარტით ჩატარდა. მომდევნო დღეებში აღნიშნულ საკითხზე საკომიტეტო მუშაობა გაგრძელდება და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ დამატებითი არგუმენტები და ფაქტები წარვადგინოთ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ წარადგინეს საჭირო მასალა მათი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად და ევროპელი ლიდერების გადაწყვეტილებას ელოდებიან. ევროსაბჭოს ზამთრის პირველ სესიამდე ოპოზიციამ ქართული ოცნების დელეგაციისთვის მანდატების შეწყვეტის მოთხოვნის წერილი სტრასბურგში რამდენიმე კვირის წინ გაგზავნა. საკითხი გადაცემული არის მონიტორინგისა და საპროცედურო კომიტეტისთვის. ჩვენ არ ვიცით რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს არის მათი პრეროგატივა. რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ ჩვენ გადავეცით მთლიანად მტკიცებულებები, როგორ მოხდა არჩევნების მიტაცება, 300-ზე მეტი ადამიანის წამება, ცემა და ღირსების შემლახავი მოპყრობა და ამავდროულად მოვითხოვეთ, რომ აუცილებელი არის სასწრაფო წესით გათავისუფლდნენ პოლიტპატიმრები და ჩაენიშნოს ხელახალი არჩევნები.
ინიციატივა შვედი დეპუტატის, რასაც რეგლამენტის თანახმად საჭირო რაოდენობა მხარი დაუჭირა, იმაზე მეტმაც კი ვიდრე საჭირო იყო, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ მონიტორინგის კომიტეტმა უნდა განიხილოს საქართველოს შექმნილი არსებული მძიმე ვითარება დემოკრატიის, ფუნდამენტური უფლებების და კანონის უზენაესობის კუთხით და შემდგომ უნდა იყოს კენჭისყრა უკვე 29-ში შუადღეს მოხდება თუ არა მანდატების შეწყვეტა ივანიშვილის არალეგიტიმური პარლამენტის წარმომადგენლებისთვის თუ გარკვეული სხვა შეზღუდვები იქნება. ქართული ოცნების დელეგაციისთვის უფლებამოსილების შეჩერებაზე ოპოზიციის მოთხოვნას მმართველი პარტია ქვეყნის ინტერესების ღალატს უწოდებს. სახელმწიფო გუნდში იმედოვნებენ, რომ ასამბლეა ნეგატიურ გადაწყვეტილებას არ მიიღებს. არგუმენტები იმდენად ძლიერია, რომ ნეგატიური გადაწყვეტილება იქნება სერიოზული ინდიკატორი იმისა, რომ ევროპის აი ამ სტრუქტურამ თავი შეირწყვინა ხალხის წინაშე, ქართველი ხალხის წინაშე კონკრეტულად. აქედან გამომდინარე, მე არ მგონია, რომ დაუშვას ევროპის საბჭომ, თუნდაც სახალხო პარტიის გავლენით, აი ესეთი გადაწყვეტილების მიღება, ვინაიდან გარდა უსაფუძვლობისა, გარდა უსამართლობისა, ეს იქნება სერიოზული დანაკარგი ევროპის აი ამ სტრუქტურის ავტორიტეტისათვის. ჩვენმა ოპოზიციურმა ლიდერებმა გაგზავნეს წერილი ევროპის საბჭოში და მათ მოითხოვეს, რომ საქართველოს პარლამენტის დელეგაციის უფლებამოსილება არ ყოფილიყო აღიარებული. ეს ცხადია არის სამწუხარო ფაქტი და მე მათ ურჩევდი, რომ თავიანთი ეს ძალისხმევა, რომელიც მიდრეკილი არის საკუთარი ქვეყნის პირველ რიგში და შემდგომ საკუთარი ხელისუფლების დისკრედიტაციისკენ, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან მიმართონ უკეთესი საქმის კეთებისკენ. ევროკავშირის საბჭოს მიერ ქართველი დიპლომატებისა და ოფიციალური პირებისთვის უვიზო მიმოსვლის შეჩერების შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას აფასებენ მმართველ გუნდში. უმრავლესობაში თვლიან, რომ მსგავსი დამოკიდებულება გულდასაწყვეტია. ასევე ისინი ყურადღებას ამახვილებენ იმ განმარტებაზე, რაც ევროკავშირის წარმომადგენლობის მხრიდან გაკეთდა, სადაც ნათქვამია, რომ უვიზო მიმოსვლის შეჩერება უცხოური გავლენის გამჭვირვალობისა და ოჯახური ღირებულებების დაცვის კანონის მიღებას უკავშირდება. საზოგადოებას მინდა შევახსენო ბატონი ტრამპის განცხადება რამოდენიმე დღის წინ, სადაც მას ჩართვა ჰქონდა დაოსის ეკონომიკურ ფორუმზე და მან განაცხადა, რომ ევროკავშირს ამერიკის მიმართ აქვს რაღაცა უსამართლო დამოკიდებულება და ეხლა არავის არ უნდა გაუკვირდეს ბატონი ტრამპის განცხადების მერე, რომ ევროკავშირს ასეთი დამოკიდებულება ჰქონდეს საქართველოს მიმართ. ოპტიმისტური მოლოდინები გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც ამერიკაში შეიცვალა პოლიტიკური დღის წესრიგი და უფრო გაჯანსაღდა, რა თქმა უნდა, ახლა ყველა ამას ვაკვირდებით. ზუსტად იგივე ტენდენციები გავრცელდება უკვე ევროკავშირზეც. გავეცანით იმ განცხადებას, თუ ისე ვთქვათ, ანგარიშ თუ რეპორტს, რაც მოვისმინეთ ევროკავშირისგან, თუ რა მიზეზით მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. და საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ეს არის ორი მიზეზი. ეს არის ორი კანონი. პირველი გამჭვირვალეობის შესახებ კანონი და მეორე ეგრეთ წოდებული LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მიღებული კანონი. საზოგადოებამ განსაზღვროს, თუ რას ნიშნავს ევროკავშირისგან ესეთი მოწოდება, რომ თურმე გამჭვირვალეობაზე გადის საქართველოს ევროინტეგრაციის გზა და თურმე LGBT პროპაგანდაზე გადის საქართველოს ევროპული გზა. უკრაინაში უკვე 1070 დღეა ომი მიმდინარეობს. ღამით საჰაერო განგაში რამდენიმე ოლქში, მათ შორის დედაქალაქში შაჰედის სტეპის დრონების საფრთხის გამო ჩაერთო. გავრცელდა ინფორმაცია საჰაერო თავდაცვის მუშაობის შესახებაც. ხარკოვის ოლქში იერიჩის შედეგად საწარმოში გაზსადენი დაზიანდა, გაჩნდა ხანძარი, დაიღუპა ერთი ადამიანი. ჩერნიგოვის ოლქში საარტილერიო იერიშის შედეგად დაშავდა ერთი მოქალაქე, დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებები. დაშავდა 5 სამოქალაქო პირი. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით გასული 24 საათის განმავლობაში ფრონტზე 150-მდე საბრძოლო შეტაკება განხორციელდა. დიპსტეიტის რუკაზე დაყრდნობით უკრაინული მედია იუწყება, რომ რუსული ჯარები დონეცკის ოლქში 4 მიმართულებით დაწინაურდნენ. ახლო აღმოსავლეთში დასავლეთ სანაპიროზე ისრაელის სამხედრო ოპერაციები გრძელდება. ჰამასის თქმით, ისრაელის საჰაერო თავდასხმის შედეგად ქალაქ ტულ-კარმში დაჯგუფების 2 პალესტინელი მებრძოლი დაიღუპა. პარალელურად ოპერაციები გრძელდება ჩრდილოეთით ჯენინშიც. რაც შეეხება მძევლების გათავისუფლების საკითხს, ისრაელი ადასტურებს ჰამასისგან სიის მიღებას. დაგეგმილია 25 მძევლის გათავისუფლება, ასევე ისრაელს გადაცემენ 8 ცხედარს. ამერიკული მედია ავრცელებს ინფორმაციას, რომ მომდევნო კვირას ისრაელის პრემიერ-მინისტრი შტატების პრეზიდენტს ვაშინგტონში ეწვევა.
ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაიცნოთ ჩვენს ვებგვერდზე. მე ამ გემშვიდობებით კურიერი 12-ზე უკვე თამარ ურუშეძესთან ერთად დაბრუნდება.